როგორ ავიწროებენ საქართველოში ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ მოქალაქეებს. არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა ცენტრი ანგარიშს აქვეყნებს. დოკუმენტში თამოყრილია ინფორმაცია უკანონო დევნის შესახებ. ადამიანის უფლებათა ცენტრმა ყურადღება გაამახვილა ორ საქმეზე. ლაპარაკია ახალგაზრდა პროგრამისტის თამარ ბაჩალიაშვილისა და აქტივისტ ლაზარე გრიგორიადისის ოჯახის წევრებზე თვალთვალისა და უკანონო მიყურადების შესახებ. არასამთავრობო ორგანიზაციას მოჰყავს კონკრეტული დეტალები. როდის და რა ვითარებაში უთვალთვალებდნენ ჯუმბერ ბაჩალიაშვილსა და ბექა გრიგორიადისს? მე ბევრჯერ ნახე მან და რომ მითვალთვალებდნენ კორპუსთანაც, მანდაც ხოლმე დამდევდნენ. ლაზარინც მამა ჩემთან იყო. ქალი და კაცი იყო ერთი. ეგენი და სადაც მივდივ სპეციალურად უყურებდი და ტრიალდებო, რაღაც იმებს როლებს თამაშობდნენ. სავარაუდო უკანონო თვალთვალისა და მიყურადების ფაქტი ადამიანის უფლებათა ცენტრმა 2023 წლის 28 მაისს საქართველოს პარლამენტის წინ გამართული აქციის მონიტორინგისას გამოავლინა. საქმე ეხება გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი თამარ ბაჩალიაშვილისა და მარტის აქციებისას დაკავებული ლაზარე გრიგორიადისის მშობლებს. ადამიანის უფლებათა ცენტრი რეგულარულად აკვირდება ქვეყანაში გამართულ შეკრებებსა და მანიფესტაციებს. ორგანიზაციის წევრების თქმით, სწორედ რიგითი დაკვირვებისას გამოიკვეთა ფარული დევნა და თვალთვალი. ეს არის რეჟიმი, რომელიც მაქსიმალურად უწევს კონტროლს თავიანთ მე ვარ მათი მოწინააღმდეგე, ესე თვლიან და ისინი ვალდებულები ვართ თავიანთ თავს, რომ მე მაკონტროლო ყველანაირად. ჩემი აქცია იქნება ბაჩალიაშვილის თუ ახაზმაჩალიკაშვილის, ყველას გააკონტროლებენ, ვინც მასთან მივად, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლიან ისინი განა ჩვენი შვილებისთვის მებრძოლ მამებს, არამედ მათ პოტენციურ ტრებად და ყველანაირად გვაკონტროლებენ. დევნა და თვალთვალი, ეს რა ჭირდებათ? ესა ვერ გავიგე. რისე შინიათ? თუ მართლები არიან, რისე შინიათ? ხო ეგრია, რისე შინი? რატო არ იწყებენ გამოძიებას? დაიწყონ გამოძიება. აქციის კონკრეტული მონაწილეების მიმართ ფარული საგამოძიებო მოქმედებები გონივრული ვარაუდის საფუძველზეა განხილული. ეჭვს კი აქციის მონაწილეებისა და ორგანიზატორების მიერ ადამიანის უფლებათა ცენტრისთვის მიწოდებული ინფორმაცია და აქციების მიმდინარეობისას მოპოვებული ფოტო და ვიდეო დოკუმენტაცია იწვევს. ჩვენი ვარაუდის საფუძველი იმასთან დაკავშირებით, რომ აქციის მონაწილეებზე პოლიციის მხრიდან ხორციელდება თვალთვალი, შედგება ორი კომპონენტისგან. პირველი არის ის, რომ ჩვენ მიერ ჩაწერილი ინტერვიუების დროს, როგორც პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა, ისე სამოქალაქო აქტივისტებმა ისაუბრეს იმასთან დაკავშირებით, რომ მათზე მიმდინარეობდა თვალთვალი, რაც მათ პირდაპირ აქვს შემჩნეული. გარდა ამისა, ადამიანის უფლებათა ცენტრის მონიტორებმა, რომლებიც ყოველი აქციის დროს იმყოფებიან ადგილზე და ახდენენ მოვლენების ფოტო დოკუმენტაციას, მათ ასევე მოიპოვეს მტკიცებულებები, რომლებიც მიანიშნებს იმაზე, რომ შესაძლო არის ზოგიერთი აქციის დროს კონკრეტულ პირებზე მიმდინარეობდეს თვალთვალი. როგორც ადამიანის უფლებათა ცენტრის ანგარიშში ვკითხულობთ, საეჭოა, რომ ჯუმბერ ბაჩალიაშვილისა და ბექა გრიგორიადისის მიმართ გამოვლენილი ფარული მიყურადება კანონით გათვალისწინებული საგამონაკლისო შემთხვევა ყოფილიყო. სამართლებრივი საფუძვლების განხილვის შემდეგ საკითხავია, რამდენად მიზანშეწონილი იყო აქციის მონაწილეთა მიმართ სავარაუდოდ ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება და ასევე არსებობდა თუ არა გადაუდებელი საზოგადოებრივი საჭიროება და აუცილებლობა. რა საფუძველი ჰქონდათ საგამოძიებო ორგანოებს, რომ ამ პირების მიმართ განეხორციელებინათ ფარული საგამოძიებო მოქმედებები? ფარული თვალთვალისა და მიყურადების ფაქტები არ უკვირთ ოპოზიციაშიც. ქართული ოცნების ოპონენტები ამბობენ, რომ ივანიშვილის გუნდისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხე სამოქალაქო აქტივიზმია. სწორედ ამიტომ ძალაუფლების შენარჩუნების გზად ტოტალური კონტროლი ესახებათ. ბრალდებებს უარყოფენ მართველ პარტიაში. ივანიშვილის პარტიის ხელწერაა და ამაზე ჩვენ ყოველთვის საუბრობდით და სწორია ეს დასკვნა, ხო? ამიტომ ამბობთ, რომ 26 ოქტომბერი ცვლილების დღეა, ხო? რომ აი ამ რაღაცა საბჭოთა გადმონაშთებს, რომელიც დღეს არის ქვეყანაში, დავემშვიდობოთ ერთხელ და სამუდამოდ, რა. ნორმალურად ადამიანურადაც ცხოვროთ, არავინ აგვედევნოს, არავინ გადაგვიღოს, არავინ რაღაცა თქო, მithumete საჯაროს უწევების და პოლიციის თუ სამართალდამცავი უწევების წარმომადგენლებს არ გამოგვეკიდოთ. ივანიშვილისთვის, როდესაც მთავარი მიზანი ძალაუფლების შენარჩუნება, ის გამოიყენებს ყველა მეთოდს ამ მიზნისთვის, თუმცა დარწმუნებული ვარ ქართველი ხალხის ძალისხმევით, ივანიშვილის ერთპარტიული და ერთპიროვნული მართველობა ჩანაცვლდება მრავალპარტიული კოალიციური ხელისუფლებით. აფიშეჭი.
არც აკეთებს. არც აიმე სპეცსამსახურები თუ არიან ამ ორგანიზაციაში, რომელიც ამას ადგენენ, არც როგორ შეიძლება დაადგინონ ფარულად იმის თუ არა მოცეთ ფოტო. ბოლო წლებში პოლიტიკური ოპონენტების, სამოქალაქო აქტივისტებისა და სასულიერო პირების თვალთვალის დამადასტურებელი არაერთი ფაქტის შესახებ გავრცელდა ინფორმაცია, მათ შორის სუსიდან გამოჟონილ კრებსებზე დაყრდნობით. ბოლო შემთხვევა მიშამ შვილდაძეს ეხება. ფორმულამ ტელეწამყვანზე თავდასხმის ორგანიზების საქმეში ძალოვნების მონაწილეობის შესახებ რამდენიმე ჟურნალისტური გამოძიება მოამზადა, თუმცა სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა არაფერი გაითვალისწინა და საქმე მტკიცებულებების არარსებობის მოტივით დახურა.